გადაცემის დასკვნით ნაწილში ჩაგვერთვება პოლიტიკური მოძრაობა ალელოს პოლიტიკური მდივანი დავით უსუფაშვილი საღამომშვიდობის. ბატონო დავით, მადლობა რომ გვერთვებით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. დავიწყოთ პირველ რიგში მთავრობის ანტიკრიზისული ეკონომიკურ გეგმას როგორ შეაფასებდით, გათვალისწინებულია თუ არა პირველ რიგში ის რამდენად პასუხობს იმ საჭიროებებს და იმ გამოწვევებს, რაც საგანგებო მდგომარეობის დროს ეკონომიკური საქმიანობების შეჩერების პარალელურად წარმოიშვა ჩვენს ქვეყანაში. ისა ჩვენ პარასკევს მოვისმინოთ, ეს არ არის მთავრობის ანტიკრიზისული ეკონომიკური პროგრამა, ეს იყო კონკურაცია რამოდენიმე საკითხის. პირველი ეხა სოციალური დახმარების სახით გარკვეული ფულადი თანხების გარიგების, რომლის საკმარისობა სერიოზულად ციფერს, ისევე როგორც გაურკვეველია დღემდე როდიდან ნეძლევა ეს დახმარება ადამიანებს, როგორ ანგარიშობენ იმა ხალხის დახმარების საჭიროებას, ვინც უმუშევარი დარჩა, ექსპერტზე გაწერილი პროგრამა რატომ აემდორო, შესაძლოა ვიღაცა მოხდეში კლავიშოვოთ სამსახური, ანუ იმას კლავა აღლევენ დახმარებას თუ არა, ეს ექვსი თვე საეჭოდე ემთხვევა არჩევნების თარიღს და არჩევნების წინათვეებში ფულის დარიგების კამპანიას უფრო გავს, ვიდრე ფოკუსირებულ დახმარებას. ანუ თქვენ თვლით, რომ ეს არის ძალიან ზერელად იყო მოხსენიებული უმნიშვნელოვანეს მმართველობა, როცა ფოქმეურნეობის სფეროში მაუყოვნებლივ განსახორციელებელი ღონიძიებები და ჩვენ მოვისმინოთ სულებ გაუგებარი რამ, რომ თურმე იუსტიციის სამინისტრო მომავალი სამი წლის განმავლობაში დაარეგისტრირებს დღემდე დაურეგისტრირებელ მიწებს. ანუ რვა წლის განმავლობაში ვერ დაარეგისტრირებს და მომავალ სამწელწადში დაარეგისტრირებენ. ეს რაშია კორონა ვირუსის მიერ გამოწვეული პრობლემებთან, რომელსაც დღეისათვის ჩვენი მოსახლეობის ნახევარზე აწყდება, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობის ნახევარზე მეტი სწორედ სოფლის მეურნეობის სფეროშია დასაქმებული და რეალური შეზღუდვების გამო დასაქმებულია და შეზღუდულია ამ საქმიანობაში. ამიტომ ამ ადამიანებს რა კონკრეტულ დახმარებას სთავაზობთ, ანუ სადაა სახელისუფლებო სამთავრობო კომპლექსური მიდგომა, რომელიც მიწების დამუშავებას სწორედ წელს, როდესაც სასურსათოების პროცესის პრობლემები გარდაუვალია, მოგცემდა იმ შესაძლებლობას, რომ მეტად იყოს საქართველოს უზრუნველყოფილი საკუთარი წარმოების პროდუქციით. ანუ ამ მიმართულებით ძალიან ცოტაა ნათქვამი და რაც შეეხება ეკონომიკას, როგორც ასეთ იქ მეორე მანგამოუფერაფერი მოუჩინეთ ხელი მეორებ, იმიტომ რომ საკრედიტო რესურსთან დაკავშირებით ბიზნეს კომპანიებს მხოლოდ საკრედიტო რესურსისკენ მიმავალი ზრდასნა არ ჭირდება. ბიზნეს ჭირდება ცოტა სხვა ტიპის დახმარება, რომელიც ლელოს კონსულტაციური პროგრამაში იყო წარმოდგენილი და რომელიც მიმსხვდა 3 მილიარდიანი საგარანტო ფონდის შექმნას, რომლის საშუალებითაც ბიზნესი რეალურად მიიღებდა ფინანსურ დახმარებას. ჯამში ეს გეგმა, რომ არის ძალიან ნედლი, ამაზე მიუთითებს თავად მთავრობის მოქმედებებიც. შეგახსენებთ, რომ ამ პროგრამის წარმოდგენამდე 2-3 წელი ადრე იყო პრემიერ მდგომარეობის გაგრძელების თაობაზე საპარლამენტო მსჯელობა, სადაც წესით და რიგით პარლამენტის ტრიბუნიდან მოეხსენიმინა პრემიერ მინისტრს ქვეყნისთვის თუ რას აპირებს. როგორც ჩანს, ჯერ გაცნობა და გაცნობა ისტორიული ბოლომდე არ ხდება. რაც შეეხება ბატონო დავით, ინდიკატორი რაც მიანიშნებს, რომ თუ გესმით ჩემი, დაუსრულებელი პროექტია, არის ის, რომ დღემდე არ არის ცნობილი როდიდან დაიწყება ეს პროექტები, როდი შეუძლია კონკრეტულ მოქალაქეს კონკრეტული დახმარება მიიღოს და დღეს ჩვენ მოვისმინოთ თავრობის წარმომადგენლის წინა, რომ ნელ-ნელა ეტაპობრივად ყველა მივიღებთ ამ ინფორმაციას, თუ როგორ მოხდება ეს ყველაფერი. ასე რომ ჯამში ლელოს პროგრამის ეს არის არასაკმარისი ნაბიჯი სოციალური მიმართულებით, არასაკმარისი სოფლის მეურნეობის მიმართულებით და არასაკმარისი კონკრეტულად ეკონომიკის მიმართულებით. თავრობის წარმომადგენლები ამბობენ, ჩემი ხმათი გესმის ბატონო, რომლის შედეგიცაა კორონავირუსთან ბრძოლის ფრონტზე კარგი ვითარება, ეს ვერ არის პარალელურად უზრუნველყოფილი თავრობის სხვა უწყებების მხრიდან
კრიზისული და პოსტკრიზისული გეგმების შემოთავაზება. დიახ, ჩემი ხმა თუ გესმით, მთავრობა ამბობს, რომ ოპოზიცია უპასუხისგებლო რეკომენდაციებს გასცემს ხშირ შემთხვევაში და არ უყურებენ თუნდაც საბიუჯეტო სახსრებს. თქვენ თუ მიიღეთ ეს ლელომ თქვენ თავზე, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლები საუბრობენ, რომ აი ამ ფონზე უფრო პოპულისტურია ოპოზიციის წარმომადგენლების შეთავაზებები, ვიდრე საქმიანი და განხორციელებადი? მე მაინტერესებს კონკრეტულად ლელოს გეგმაზე თუ უფრეს. მე ამბობენ რომ ოპოზიციის მიმართ არის ეს კონკრეტულად ლელო. ოპოზიციიდან ბევრი სხვადასხვა რამეზე საუბრობს ამ შემთხვევაში. მე ლელოს გეგმის თქვათ მომხრევარ და დამცველი და ეს ამბონია ყველაზე სწორი და საუბრობ სამთავრობო პროგრამაზე. ოპოზიციიდან ბევრი იდეა შეიძლება იყოს, რომელიც ჩვენთვის შესაძლოა კიდევ უფრო მეღებელი იყოს, ვიდრე სამთავრობო აღებიდან გაჟღერებული თემები. ამასთანავე, აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის სხვა რამ. კორონავირუსი იმდენად დიდი ეროვნული ტრაგედიაა საქართველოსთვისაც და ყველა ერების და სახელმწიფოებისთვისაც, რომ ასეთი ტრაგედიების დროს მთავრობების მთავარი ამოცანაა სრულიად ეროვნული რესურსის მობილიზება ამ პრობლემასთან გასამკლავებლად. ამიტომ იყო, რომ ლელო ჯერ კიდევ ორი თვის წინ ხელისუფლებას არაერთხელ შევთავაზეთ, რომ შექმნილიყო მრავალპარტიული ანტიკრიზისული საბჭო, სადაც ამ საბჭოს ფარგლებში ჩვენ ჩვენს იდეებს მივიტანით, სხვა სხვას მოვიტანთ და დავფრინდით, შევაჯერებით და ერთიანად საქართველოს კრიზისიდან გამოყვანის გეგმაზე შევჯერდებოდით და მე ამ გეგმას ერთად აღვასრულებდით. ეს არის სწორი მიდგომა იმ ვითარებაში, სადაც ვარ. ქვეყანა გარეშე მტერი თავსო დაესხმება და სამცხოვრებ ქართველებმა ეს ვიცით საკუთარ თავზე. როცა გარეშე მტერი ესხმის თავზე, მაშინ რა ხდება ხოლმე? თავრობისგან რას ველით? მთელი რესურსის გაერთიანებას, ეკონომისტების დაჯდომას, ფინანსისტების, სოფლის მეურნეობის სპეციალისტების, საგარეო ვაჭრობა, იქ რაღაცა ბიზნესის პროექტების განვითარების. ნაცვლად იმისა, რომ ეს ყველა იდეები შეიკრიბოს და ქართველი ხალხის სათიკეთოდ ერთიან პროგრამად იქცეს. იმიტომ რომ ეს ყველაფერი დღესაც ხდება ქვეყანაში, ეს არ არის პარტიული კიკლაობის საქმე. ჩვეულებრივ საარჩევნო პროგრამებს თუ შევაჯიბრებთ ხოლმე ერთმანეთს, ჩვენ ლელო ასე არ უყურებთ ამ საქმეს. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს სერიოზული კითხვები და პრობლემები მიმასთან, რაც წარმოგინა მთავრობა, ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ ამ ვითარებაშიც კი მზად ვართ. თავრობის სურვილის შემთხვევაში ერთად დავწეროთ და გავიაროთ ეს თემები. ვაქციოთ ეს საკითხები არა საჯარო დებატების და ურთიერთკენწლაობის თემად, არამედ საერთო შრომის თემად, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა არის გადახარჩენი. მოსახლეობა სურს არ არის უზრუნველ საყოფად. ჩვენი ბიზნესი არის ფეხზე დასაყენებელი იმისთვის, რომ სამუშაო ადგილები შეიქმნას. მოსახლეობაში ყველაზე უფრო დაუცველი დაჭირებული ხალხი არის გამოსაყვეთი და მართთან არის მისატანი დახმარება. ამ სქემით ეს არ ხდება ასე და ასე არ ხდება, იმიტომ რომ ვინც დაკარგა სამუშაო, მას 6 თვის განმავლობაში 200-200 მიწევდა. ამ შემთხვევაში საარსებო მინიმუმია 200 ლარზე ნაკლები ოფიციალურად აღიარებული. ანუ ახლა გასაუბრებით, რომ 6 თვის განმავლობაში მუშევარი დარჩები და თვეში 200-ს მოხსნა. ამას ვეუბნებით? ჩვენი გეგმა იყო 3 თვიანი სოციალურ დახმარებაზე აწყობილი და ჩვენი გეგმით ამავე თანხებით თვეში 400-ს მიიღო ადამიანი და არა 200, იმიტომ რომ პარალელურად ეფექტური გეგმა ეკონომიკის სამუშაოების და სამუშაო ადგილების აღგენის და გაჩენის არის საჭირო, რომ 2000-ზე და 3000-ზე ადამიანებმა საკუთარი შრომი გააგრძელონ და თავიანთი და თავიანთი ხელის რჩენა. ჩვენ კი ხალხს ვუთხარით, რომ არჩევნებამდე არაფერი გეშველებათ, აი 200-ს მოხდეთ თავგვა. ანუ საარჩევნო მარათონში გადაიტანა ქართულმა ოცნებამ ეს COVID-19-ის პრევენციული და ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმა? პრაქტიკულად ასე გამოდის, იმიტომ რომ ჩვენ სხვა არანაირი ახსნა არ მიგვიღია, რატო 6 თვე? მაშინ რატო არა 9 თვე? რატო არა წლის ბოლომდე მაშინ?
ხო, რა ვიცი, მაშინ 7 თვე გამოდის არა, წლის ბოლომდე დაიწყო. აი, ამას როგორ ვადგენთ, ბატონო დავით, რომ ოდესაც არის COVID-19-ის პრევენციული ღონისძიებები, რომ სამ თვეში გაუმკლავდება ამას ქვეყანა, და ოდესაც ზრდადია მთელ მსოფლიოში, და როგორც ინფიცირებულების, ისე გარდაცვლილების რაოდენობა, აი, ამას სამ თვეში როგორ გავწერდით და არ გავწერდით მაგალითად 6 თვეში, რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ და რატოა თქვენი ამ შემთხვევაში გეგმა უფრო მორგებული, ოდესაც მოკლე პერიოდზე გაქვთ, ხომ ეს ხო არის მაინც ამ ვირუსის დამარცხებაზე გაკეთებული? დიახ. აი დღეს რაღაც სამუშაო ადგილები გაიხსნა. დღეს. მაგალითად, ტრანსპორტემა დაიწყეს მუშაობა თბილისში, ხო? დიახ. ანუ თავრობა, იმიტომ არის თავრობა, რომ მას აქვს სტატისტიკა ოფიციალური, ხო? წესით უნდა კონდეს. იმიტომ რომ მაგალითად ზე თუ რუსო ახალი შეზღუდვა გააწესა, იცის რომ ამ სფეროში მუშაობს ამდენი ადამიანი და ის დარჩა მუშევარი. შესაბამისად, მიდგომა უნდა იყოს კონკრეტული, დიფერენცირებული. ყველა სამუშაო ადგილი 6 თვე იქნება დაკარგული? ანუ 6 თვე არაფერს არ გავაკეთებთ? აბა ამ კითხვაზე გავწერთ პასუხი. და თვითონ თავრობა ხო გეუბნება, რომ ეტაპობრივად ავამოქმედებ და გავხსნი რაღაცეებს. დიახ. ამას კორონავირუსთან ბრძოლის ტაქტიკა, სტრატეგიიდან გამომდინარე გეუბნება, ხო? არა, იმიტომ რომ მეტად დაუბრუნდა. ანუ ერთი ხო გეუბნება, რომ ამას გავაკეთებთ და ნელ-ნელა სამუშაო ადგილები დაგვდება. რაც ზია სივრცეში ბაზრობები აღდგა. იმ ბაზრობას ჭირდება ძველი რომელიც თავად რაღაცას მიიტანს. ონლაინ ვაჭრობები აღდგა. თუ აღდგა, მაშინ ონლაინ ვაჭრობაში თუ 20000 რა ქვია, დასაქმებული და დარჩენილი მუშევარი, ესე იგი მაისიდან ის ხალხი ისევ დასაქმდა, ხო, თავის სამუშაო ადგილებში. ესე იგი ჩვენ სხვა ხალხი, რომელიც დიდი ხანი ვერ აღდგება სამუშაო ადგილებში, იმიტომ რომ მაგალითად ამის სკოლის პედაგოგები ახლა ონლაინ გასწავლიან, იმას ხელფას ვაძლევთ თუ არ ვაძლევთ? ალბათ ვაძლევთ. დიახ, ვაძლევთ, კი ბატონო. ამიტომ ვისაუბრეთ, მაგალითად, სილამაზის სალონის სკოლაში დასაქმებულ ხალხს არ ვაძლევთ, ხო? იმას რა ქვია, ავტობუსის სკოლს არ ვაძლევთ. თუ გადაიხსნა, იმას ხომ მივცემთ. ამიტომ სამთ თავლობაზე როცა საუბარი, აქ ახლა დათონდა რადგან არჩიელობენ და რაღაცაზე მსჯელობენ, ამაზე ფორმა იყოს საუბარი. აქ საჭირო ძალიან კონკრეტული სქემა, მაგალითად თვით დასაქმებულები, რომლებიც თავისით გამოავლენენ და გვეტყვიან, რომ დახმარება ჭირდებათ, მათ დავასაქმეთ და გადავხდით 300 ლარს. და თვით დასაქმებული რამდენია საქართველოში? იცი თქვენ რამბავ? კი ბატონო. მილიონი ადამიანამდეა. და ყველა სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ადამიანებს არის 80% არის თვით დასაქმებული. მოკლედ, საქმე რაშია რა. მე ეხლა ამას რომ ვაპარაკო, ხო? აი არც შენი თავ მომწონს, არც ჟურნალისტი და არაფერი არ მომწონს, რატო იცი? იმიტომ რომ ეს არის სალაპარაკო საქმიანად იმ ანტიკრიზისულ საბჭოში, რომელზეც მივანიშნებთ ხელისუფლებას. როგორ შეიძლება ასე დროს ხაჯარო დისკუსიაში ვიყოთ ჩართული? როგორ შეიძლება ასე დროს პარლამენტი იყოს დახურული და ერთი თვე იყოს გამქრალი სცენიდან? ეხლა ასაც ვაპარაკობ, ეს ყველაფერი სწორედაც ვიდეო საკომიტეტო მოსმენების პროცესში პარლამენტს უნდა მოეკითხა. განათლების სფეროში რა ხდება, კულტურის სფეროში რა ხდება, კულტურის მუშაკები, რომლებიც ესე იგი ყველაზე ისეთ ხალხია, რომ ასეთ მიტარებაში ყველაზე მეტად ზიანდებიან, იმიტომ რომ როდი გაიხსნება საკონცერტო დარბაზები და არ ვიცი სხვა ისინი შესაბამის ინფრასტრუქტურა, ამ ხალხთან კულტურის სფეროში რა ხდება? ეს ყველაფერი არის სახელმწიფოებრივად ფუნქციონირების შემადგენელი ელემენტები. და ჩვენთან ისე დაცულა ეს ვითარება ქართულ ხალხურ რაღაცა ორ პოლიტიკაზე, ერთ ხალხს რაღაცას ისე რაღაცას ლაპარაკობს, აქერმე რაღაცას მეუბნები და ხო ვინც გვისმენს და ვინც გვიკვლევს იმათა რა ამ ჩვენ ლაპარაკიდან. ესა მიდგომაშია მთავარი. და კორონავირუსთან ბრძოლის წარმატებები, ეს არის ერთი სფერო, რომელშიც ჩვენი მხარდაჭერა ქონდა და აქ ხელისუფლებას. ნელო იყო პირველი, ვინც გამოვიდა ორი თვის წინ და უსწრა მთავრობას, რომ საგანგებო მდგომარეობა გარდაუვალიშდება, იქით მიდის საქმე. ამიტომ მოგემზადოთ ამისთვის. მოგზადება ნიშნავს აი ამ ყველაფრის დათვლას, გათვლას და ამ პროცესში საერთო ეროვნული ენერგიის მობილიზებას. ჩვენ მოგვიწევს ძალიან მალე, ძალიან სერიოზულ პრობლემებთან ნაპოვება საერთაშორისო აფარებზე. ყველაფერი გახდება დეფიციტური. უსაფრთხოება, საკვები პროდუქტიც, ხორბალიც, არ ვიცი, სამუშაო ადგილებიც. ის ხალხი, ვინც სამუშაო საძებნელად იყო უკვეჩი გადახვეწილი, ახლა საქართველოში ან დაბრუნდა, ან დაბრუნებას აპირებს. ამიტომ ისეთი თემები გაჩნდა, რომელზეც
არ შეიძლება ჩვეულებრივ რეჟიმში იმ გამოსახედა, რომ მე ყველაფერი ვიცი, ანუ მუშაობის გაგრძელება. და საერთო მდგომარეობა არ ნიშნავს რაღაცა ქაოსს და უბედურებას. საერთო მდგომარეობა კონსტიტუციით განსაზღვრული რეჟიმია, იმიტომ რომ ხდება ხოლმე, და საერთო მდგომარეობას აქვს თავისი წესი და რიგი, მათ შორის ის, რომ სამთავრობო საქმიანობა საზოგადოებისთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. მე და თქვენ არ ვართ რაღაცა ექსპერიმენტისთვის გარკვეული თუ საექსპერიმენტო ცოცხალი ორგანიზმები. ადამიანები ვართ. ანუ ადამიანები ვიმსახურებთ მეტ და უკეთეს მოპყრობას, მათ შორის ისეთ ვითარებაში, რა ვითარებაში ვცხოვრობ. და უკეთესი მოპყრობის მანიშნებელი მთავარი თემა და მთავარი საქმე რა არის? ჩვენ უნდა გქონდეს იმისი განცდა, რომ აი ამ მძიმე ვითარებაში ყველა რესურსი ქვეყნის არის მობილიზებული, მარტო ამირანამპლენძე და სხვები კი არა, და ექიმების კორპუსი, ეკონომისტები, ბიზნესმენები, ჟურნალისტები, ყველანი, იმიტომ რომ საერთო ეროვნული გასაჭირი გვაქვს ჩვენ ახლა. ამ საერთო ეროვნულ გასაჭირს საერთო ეროვნული ძალისხმევით უნდა გამოკლავდეთ. კარგით, მადლობა, მადლობა ჩართვისთვის. შეგვიძლია რომ დავით უსუფაშვილი გვერთვებოდა, რომელიც არის პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც წარმოადგენს პოლიტიკურ მოძრაობა ლელოს, და მან თქვა, რომ სწორედ ეს დიალოგი უნდა გადავიდეს ხელისუფლებასთან მოლაპარაკების მაგიდასთან, უნდა დაჯდნენ და ერთად განიხილონ ანტიკრიზისული გეგმა, შეაფასა როგორც საარჩევნო და უფრო მიესადაგება უფრო საარჩევნო კამპანიას, ვიდრე რეალურად COVID-19-ის პრევენციის შედეგად ქვეყანაში არსებული მდგომარეობის და გამოწვევების პასუხით. გემშვიდობებით, დღევანდელი COVID-19 ინფო ამით დასრულებულია. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 19 საათზე. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. მადლობა, რომ გვიყურებთ.